ჩვენ თუ გსურს, რომ ქვეყანა ფეხზე დადგეს, მაშინ ჩვენ უნდა ვთქვათ, თუ საიდან იწყება ლპობა. მე ყველაზე უფრო საინტერესოდ მიმაჩნია ილია მეორის პატრიარქად ურთხევა. კომუნისტურ რეჟიმში არა მარტო რაიკომის გინებს და ცენტრალური კომიტეტის გინებს ამტკიცებდა პარტია, არამედ პატრიარქებსაც. მე უფლება მაქვს მოცეთ ლოცვა კურთხევა, რომ მთელ საქართველოს განუცხადოთ, რომ თქვენ ბრძანდებით საქართველოს მეთაური. ხალხი უმადური არ იქნება. ქართველი ხალხი აუცილებლად დაუმადლებს პლატონ ედუარდს. როცა უთხარი პლატონ ჯაბას, რომ თქვენ უნდა შეწყვიტოთ შიმშილი, თქვენ კიდევ ბევრი საქმე გაქვთ დასაკეთებელი. მან მიპასუხა და რას იტყვის ხალხი, რომ მე რომ შიმშილი შევწყვიტო. ხალხი იტყვის იმას, რომ ჯაბამ დაუჯერა საქართველოს პატრიარქს.